Rasa kethev. Մեկանարը վեր մեծնավ դի։ Դրսի իլ է ուտեղլա, ու մարդը վեր մեծն է։ Դա նավոր աշուրում եմ, զտխար։ Ավասվամ զտը։ Չեմ թուսաց։ Հորա իկո մեծ մինդակավո։ Հատո։ Հատո դա մինդակավո։ Կապուչինը չէ իձլեվա։ Արամ։ Կապուչինը արամաշին արմինդը։ Հայցկո։ Ես սրա իկո եսլ է։ Եվ արի չելի կավա։ Հա։ Դալի։ Դալի է։ Ծամովիտը, ծամովիտը։ Եգ արիս։ Հատ արիս։ Հոգործ կտեմի չնորդ շեկվետիլչի։ Սոտախանի կալակիտն գամով է դիտ։ Հալմի ու դիվորդ բատումչի։ Դա եկլ գանակը տրոգորի ամինդի է, այ եսետի ամինդի է, զգվա սուպտա արարիս հատքոմ դետ ամդր զգվա չի վերց իբան ավերց ծիվա, շետ սուրավ, կի այոցերի բլատ, գանախ իրակ արգի տարգեմի է, թպիլից կալի է, Եմիլի սա դերս է, Եմիլի, ոյմ է, աչ երս, քո կարգատքար, Մագրամ դող ուղալ է թքենի լոդին ու դե ձան մինդը հավուզ է։ Հադա իղալ է, գատ սատի չյնց խոնում, ով եմ զատոտ։ Ու իրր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 ր
გადლობა ძალიან ცივი ახლა და დახურულ აურზე მინდა სადაც არის სასიამოვნოები. ან წავიდით, ორი დაიღალა მართლა ემილ დიდი ხანი გულიდია, წავიდით. მამიკო ცოტა სტრაფა. ზარკად ხო? რატო გეცინო? ზეთრისის გვინა ბარათები, წავიდით. წავიდით. აი ამით დაემთხვა რა. კი. ანდა. ან რომელ აუზზე წავიდეთ? ემილი, შენ რომელზე გინდა? მე ჯერ ამასზე შევალდა, მე რა იქცესია? ჯერ დიდი? აჰა, თან ბარათები. დაიგირჩევნია. ნიჟერას მი. მოდი აქ რა აქ. პირველი აქ შეიძლება მოიქცნა. შეიძლება? ემილი შეცურავ? არის შე. გარგარსიებენ არ გინდა შე? მე მგონი კიცია, მაგრამ წალი ძალიან თბილია. აბა როგორია გარეთ? აა გარეთ ჯობია. სუპერ ცივი ფაერი. მაგარია რა და? ამინ შიც გაგვიმართლა მე მგონი. ძალიან მიყვარდა. მეც. ემილი, სად მიდიხარ? რა სად მიდივარ? სასწრაფოდ მიდივარ. აა, ხო. კარგი, ახლა გამოგივინეთ რა გინდათ აქ, რატო მომიყვანეთ, ა? ერთი მაგარი სელფი. ეს სელფების გარეშე ხო? სად? ინსტაგრამზე იქნება ეს სელფი? ინსტაგრამზე, ფეისბუქზე. აჰა, ყველგან ხო? კარგი. მორჩი გადაიღეთ? კი. კი. აი, წავედით. ერთი. რა ერთი, რა საკეთეთ? რა ორი? სამი. ო! ემილი, მოგიტანი მენიუ, დანახებ რა არის შე რო გიყოს. და ჩვენი მენიუ კიდევ აქ არის. შევარჩიეთ ახლა რამე გემბიელს.
წინასწარ არ ვიცი რამდე შენ იცით ან რა გინდა? არა. ემილი მოვიდა, მოვიდა. მე როგორც ემილი ძემისიოლაა. აჰა, მე როგორც ქართველი, ავიღე ლობიო. ხახვით. ხახვით, ხახვიტანი ეს არ უყვარს. სპაჭ და ჯვანი. გემრიელად მიირთ. შენსთან. მადლობა. აბა პირველ რიგში როგორ მიირთვით გემრიელი იყო? აა. აი, ხორგინა თავიდით. ცოტა თბილად ჩავიცოთ გავიცეინოთ. მე მოგავედა. მოდეთო. უბრალოდ კარგი არის, მაგისთვის გასეირნება. დაან. აუ რა მაგარი ამინდია. ხო წავედით ბათუმში, ემილია გამოვიყვანოთ საბავშვო ოთახიდან. თმა გამეშრება და წავედით. და და ესენიც. ეს ემილიაზე. წავედით. შევედით. ოი. მარგიც მოუტანე. აჰა. აბა, მოგწონთ ნომერი? ბალერინა. ე, კარგი ნომერი. ო, მაია პლისეცკაა. აჰა. ო! რა? ოი. შემე ვეღარ ვიტან, უნდა შევჭამო. ცვირფასო ლევან. რა თქმა უნდა, ლევან. კაი გემრიელები და გახვედრეს, დიდი მადლობა და ხედით რა მაგარია რა. მე რამდენი სართულზე ვარ, თიცით? მეორე. მეორე. რა არის, დაიღალე ემილი? არა, უბრალოდ ძალიან მინდოდა გადმოხვდო. ოი, მეც მინდა ხოლმე. წამოვედი, ო! Would you stay till the morning light? Or would you follow me? რას უყურეთ? ჩვენ ნომრის ფანჯარას ვეძებთ. იპოვეთ? კი. აჰ, ჩვენ მეც ვიპოვეთ. სხვადასხვა სანამ წამოვიდოდით, ცუდი ამინდი იყო და როცა წავალთ, ისე სუტვინებს აჩვენებს, ჩვენ მაგრა გაგვიმართლა და ვინც ეხლა ბათუმში იმასაც მაგრა გაუმართლა. იმიტომ რომ ძალიან მაგარი ამინდია. ერთი ღრუბელიც კი არა ცას. აჰა. წამოგავისეინეთ ბულვარს. წამოდი ზღვასთან მივიდეთ. წამოდი. 7 წკნარი ზღვა ჩანს არა? მოლე, შეგძლებთ გამინდი. ვისრი. აა, წამოდი აბა ერთი რა. როგორ ისრი? ძალიან სუფთა ზღვა. იჰი. ეხ! აბა, წალგებზე ვერ წავა, მიდი. მილა და მართლა შეიძლება ცურვა. არა, ემილი ძალიან ცივი წყალი იქნება, ჯერ ადრესურია. აა, მოვედით. ვერით ერთობით, ე. მაგით ეგრე არ უნდა ითამაშოთ. მოდი უთხრეთ ეხლა სად ვართ? შეიძლება ზოგ მომაყურებელმა იცნოს ადგილი. აქ ვიღებდით ემილი კლიპს, გახსოვს? აა? ო, ბოლო რა კლიპიც გადავიგეთ. წამოდი ხლა ის ადგილი ვნახოთ, კლიპი რითი ციწკება. აჰა. აქ არის ეგ ადგილიც. დაკატილია? ჰა? დაკატილია? ხო, რატომღაც შემოღობილია. კი, გამახსენდა აქედან რომ იწყება ჩემი კლიპი. ურსას მენები რო ეს მიჭერავს და რომელს? აბა მიერთვით გემრიელად. კი. ხო არ გავიდეთ გარეთ? ანია მეუბნება ძალიან მაგარია და ჯერ მე არ გავსულო. მეც არა. აი ვანზე. წავედით, წავედით. წავედით, ნახოთ რა ხდება. ვაუ. რამსი მოგლეზე ვართ? რომელი სართულზე ვართ? მე 20. მე 20. მე 20, ხო? ნახოთ რა ხდება. აა, მართლა რა მაგარია.
მზეც ჩადეს. მე კი ვხედავ თვითფრინავს. ოო, გამოჩდა, გამოჩდა. აი ეს არის ყველაზე მაგარი დრო რა. აი თვითფრინავები უკვე ცოტა დაფრინავს, ხო იმინ? მოვედით ჩვენ საყვარელ ტბასთან, ხო? განსაკუთრებით ტანიას უყვარს ეს ადგილი ძალიან, ეს ტბა. მე გამახსენდა ის რომ ღერო კლიპს რო ვიგებდი? ანუ ისე გდენი бывает там все клипы. ხო, სადაც არ ვიყავით ყველგან კლიპი გქონს გადაღებული. წამოგავისეირეთ. აი, მასთან ვამბობდი შემდეგი ლუკი. ხო, ხო. აუ, სწორად გახსოვს, ოჩო. დავინახეთ ამ რამოდენი. წამო ნახეთ კიდევ იქნება კუტა. გახსოვს კუები რო დავინახეთ. პატარა ხუშა. აბა ნახეთ თუ კიდე არიან. უკვე გაზრდილები იქნება. ვიპოვეთ. ვერ ხვდები ზურგზე წევზე თუ რა, ოს თუ როგორ ცურავს. ნუ ზურგზე ნორმალურად პლავე. თვალები აქ. ოი, ჩაკუნთა. სამოდილია რო დერცად. ჩვენ უკვე მალე უნდა წავიდეთ თბილისში, რუა დავეშვიდობოთ. ტანია ვერ ელება ბათუმს. მომიწეს თოკით წავიყვანო მე. და როგორც ყოველთვის ძალიან მალე შევხვდებით. საინტერესო კარგი ვიდეოები. კარგად. შორსეცაც მისდება ე